ახლა როცა ამ სტრიქონს წერ შუაღამე იწვის დნება სიოს სარკვლით მონაქროლი ველთა ზღაპარს მეუბნება თვარით ნაფენს არემარე ვერიცილებს ვერცხლის საბანს სიო არხევს და ატოკებს ჩემს ფანჯრის წინ იასამას ცამ ტრედისფერ ლურ სვეტებით ისი არის დასერილი ისი არის სავსე გძნებით ვით რითმებით ეს წერილი საიდუმლო შუქით არე ისი არის შესუდრული ისე სავსე უგძნობებით ვით ამღამეს ჩემი გული დიდი ხნიდან საიდუმლოს მეც ღრმად გულში დავატარებ არ უმსხავნებ ქვეყნა და არ ვის ნიავსაც კი არ ვაკარებ ხაიციან მეგობრებმა თუ რა ნახველს იტევს გული ან რა არის მის სიღრმეში საუკუნოდ შენახვა ვერ მომპარავს ბნელ გულის პირს წუთი წუთზე უამესი საიდუმლოს ვერ წამართლებს ქალის ხვევნა და ალერსიც ვერ ძილის დროს ნელი ოხრა და ვერც თასი ღვინით სავსე ვერ წამართლებს მას, რაც გულის ბნელ სიღრმეში მოვათავს. მხოლოდ ღამე მუძილობის დროს სარკმელში მოკამკამე მიცის ჩემი საიდუმლო. ყველა იცის თეთმა ღამემ. იცის, როგორ დავრჩი ობლად, როგორ ვევნე და ვეწამე. ჩვენ ორნი ვართ ქვეყანაზე. მე და ღამე. Me da jame.